ალბათ ამ ვიზიტის დროიდან გამომდინარე თავად პროტოკოლური სიმფრთხებიდან გამომდინარე აიხსნება ფსიქზარდი. ხო, მე მგონი ყურადღებულად მივარჩიო ვაქციოთ მას, რომ ეს არის კავკასიური, ან სამივე ქვეყანაში დავიდა. ამ სამიდან საქართველო რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი პარტნიორია ნატოსთვის, ყველაზე ახლო პარტნიორი, რომელსაც ასე გააჩნია ყველაზე ამბიციები ნატოში გადაღებული. მაგრამ სომხეთი და აზერბაიჯანი ასევე მნიშვნელოვანი ხდება უკრაინის კონტექსტში, ფაქტში აღნიშნა ენერგიული საფრთხეების საკითხი და ამ კუთხიდან გამომდინარე ფაქტს როლი და გავლენა დაწერია, ასევე დანიელს ერთად გაას მშვიდობის საკითხი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. სომხეთში ძალიან შიშობენ, რომ შეიძლება ფასტებული, ასე ვთქვა, თავდასხმის ქვეშ აღმოჩნდნენ აზერბაიჯანის მხრიდან და ყველაფრის საკეთებისთვის, რომ ეს თავიდან აიცილონ, გარკვეულწილად სომხეთის საგარეო პოლიტიკის საკმაოდ რადიკალურ ცვლილებას ალბათ ამას მიაღწიეს. საქართველოში ვიზიტი, სწორედ კავკასიაში ვიზიტი, ასევე შავი ზღვის, იმიტომ რომ შავი ზღვა არის ესე ვთქვათ ერთ-ერთი თეატრი, სადაც მიმდინარეობს საფრთხეები, ეს არის რეგიონი, სადაც რუსეთი სერიოზულ ფართის ქვეშ არის. მე მგონი გავიხსენოთ უკრაინა ხმახება და რუსული ფლოტი, რომელიც განლაგებულია შავ ზღვაში, ერთი თითქმის გაანადგურა. და თეთრის პოზიციის გამო, რომელიც ძალიან კაცრად იცავს ეგრეთ წოდებულ პროსტენციას, მას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ შემოიყვანოს დამატებითი გემები, ამიტომ იქ სიტუაცია საკმაოდ რთულია რუსეთვისთვის. შესაბამისად, ეს არის ზონა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დასავლეთისთვის და ნატო ჩვენთვის რამდენადაც ცნობილია, მჭობს შავი ზღვის სტრატეგიაზე. ამიტომ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი ვიზიტია რეგიონში, თუმცა საქართველო დღეს არ არის ისეთი მომთხოვნი ქვეყანა, როგორიც ის იყო ადრე და თქვენ ჩართეთ განცხადებებით. რეალურად ქართული ხელისუფლების პოზიცია არის ის, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ და ახლა ბურთი, ასე ვთქვათ, თქვენს მოედანზეა, მოგვეცით თარიღი, როდის მიგვიღებთ და მიიღეთ ეს გადაწყვეტება. რა თქმა უნდა, ესე მარტივად არ ხერხდება, ამიტომ გარკვეულწილად შეიძლება ითქვას ურთიერთობები გაციებულია. ქალბატონ ნატა, რა უნდა იყოს ეს მოთხოვნები? სხვათა შორის ნატოს თემა პრაქტიკულად გამქრალი იყო საინფორმაციო დღის წესრიგიდან, ერთგვარად გადაფარული იყო ევროკავშირის თემით. სხვა საქმეა, როგორ მუშაობენ ცხრა პუნქტზე, მაგრამ ნატო არ იყო ფაქტობრივად ოცნების გზავნილებში. ვაშინგტონის მნიშვნელოვანი საიუბილეო სამიტია წინ, აი რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ ჩვენ აღარ ვართ მომთხოვნები? რა უნდა ყოფილიყო გზავნილები უფრო აქტიური ხელისუფლების მხრიდან? რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ევროკავშირის კუთხით, ასევე ნატოს მიმართულებით არის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების ფანჯარა. განსხვავებულია ეს და მე არ ვიტყოდი, რომ ერთნაირი სიტუაცია გვაქვს. ნატოს მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ უფრო რთულად არის საქმე იქიდან გამომდინარე, რომ არის უკრაინის კონფლიქტი. ნატოსთვის მნიშვნელოვანია დღეს, რომ პრეტენდენტი ქვეყანა იქნება ასევე ძალიან ძლიერი მოკავშირე. დღეს ჩვენი პოზიციონირება უკრაინასთან მიმართებაში არის ძალიან ფრთხილი, ასე ვთქვათ, რბილად, რომ ვთქვათ, ის რეალურად არის ზიარებს დასავლეთის და ნატოს ალიანსის პარტნიორების პოზიციას. ამიტომ ეს თავისთავად გზავნილია ნატოსთვის. ჩვენ ყოველთვის ძალიან აქტიურად ვითხოვდით არა მხოლოდ ბუხარესტის სამიტის დაპირების შესრულებას, არამედ რაღაც ახალი ნაბიჯების გადადგმას. მე არ ვარ საქმის გულში, რას ვითხოვთ ვაშინგტონისთვის, იმიტომ რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი სამიტი, მაგრამ ძირითადად, რა თქმა უნდა, უკრაინის კონტექსტში და აქ გასათვალისწინებელია რა პროგრესს აჩვენებს უკრაინა და შეგვიძლია თუ არა ჩვენს გარკვეულწილად ან რაღაც მსგავსი მივიღოთ, ან თუ იქნება რაღაც უსაფრთხოების გარანტიებზე საუბარი, ჩვენც აი ამ, ასე ვთქვათ, საუბრის ნაწილი გავხდეთ. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ნატოს გარეთ, ანუ მიდის რაღაც გზების ძიება, როგორ მოხდეს რუსეთის მეზობელი ქვეყნების უსაფრთხოების გაძლიერება ნატოს ფარგლებს გარეთ.
და ამაზე საუბრობს ისიც, რომ უკრაინამ და არა მხოლოდ ახლა მოლდოვამაც ასევე გააფორმა უსაფრთხოების ხელშეკრულებები ცალ-ცალკე ქვეყნებთან. უკრაინამ ძალიან ბევრთან, ბრიტანეთი, სადაც მე ვარ ახლა, იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც ესეთი საკმაოდ ძლიერი ხელშეკრულება გააფორმა და ასეთი ბევრი ასევე გერმანიასთან, საფრანგეთთან, ნიდერლანდებთან და ასე შემდეგ. ჩვენ არ მუშაობთ ამ მიმართულებით. შეიძლება ჩვენი პრიორიტეტი არის ის, რომ გავაგრძელოთ ნატოს ასე ვთქვათ კუთხით, მაგრამ მე მგონი ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის. საქართველო არის საკმაოდ რთული გამოწვევების წინაშე და ყველანაირი საერთაშორისო გარანტია, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას გააძლიერებს, მე მგონი არის მოსაძებნი და შესაქმნელი. შესაბამისად, მე ამ მიმართულებით აქტიობას ვერ ვხედავ. ეს ჩემთვის დიდი ცვლილებაა იმასთან შედარებით, რაც თუნდაც რამდენიმე წლის წინ, რასაც თუნდაც რამდენიმე წლის წინ ვაკეთებდით. და ვთქვათ, გზავნილებზეც რეფორმები, ეს არის ის, რაც მუდმივად ისმის ნატოსგან. ჩვენ მიხსენებდით ანდერს ფონ რასმუსენის სიტყვებს და პრაქტიკულად ეს ფორმულა არ შეცვლილა. ისე ვითხოვენ რეფორმებს, სამართლის უზენაესობას, თავისუფალ და ღია არჩევნებს, რასაჩვენებს ერთის მხრივ ამ ფორმულების უცვლელობა და აქცენტი თუნდაც ამ პროტოკოლურ განცხადებებში სწორედ ამ სამ საყრდენ ბოძზე დემოკრატიის. ხო, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის, როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის, ძალიან მძიმე მოსასმენია, იმიტომ რომ რეალურად ყველა ხელისუფლება საქართველოში მოდის დემოკრატიზაციის დაპირებით, გარკვეულწილად იწყებს კიდევაც ამ მიმართულებით, მაგრამ ამთავრებს ერთნაირად. და ეს სწორედ ის სამი ბოძი, მათ შორის სასამართლო ხელისუფლება, რა თქმა უნდა, არის ის, რისი ხელიდან გაშვებაც არ უნდა, იმიტომ რომ აი ამ მართველობის ბოლო ეტაპში ეს ხდება რეალურად ხელისუფლების შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი. მე არ მიყვირს ის, რომ ნატოს წარმომადგენლები რეალურად იმეორებენ ევროკავშირის დღის წესრიგს და იმეორებენ იმ მოთხოვნებს, რომელსაც ჩვენ ვიყენებს ევროკავშირი. მან აქ მათ შორის სხვაობა არ არის და მე პირიქით მოველი, რომ ევროკავშირის და ნატოს ესე ვთქვათ კოორდინაცია უფრო გაიზრდება ამ მიმართულებით და ის გზავნილები, რომლებსაც ჩვენ გავიგებთ როგორც ერთი ინსტიტუციისგან, ასევე მეორესგან იქნება თავყვეთში. აქვე საინტერესოა, ალბათ, ნატა ისიც ალბათ, რომ იენს სტოლტენბერგი ხვდება საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს. ჩვენ ვიცით, რომ თითქმის არ აქვს ურთიერთობა პრეზიდენტს და პრემიერს. ერთგვარად რა მესიჯი და რა სიგნალი არის ეს სტოლტენბერგის მხრიდანაც? არის თუ არა ერთგვარად გზავნილი საქართველოს ხელისუფლებისთვის? საერთოდ მე რამდენადაც საქმის კურსში ვარ, საქართველოს პრეზიდენტს თითქმის ყველა მაღალ ჩინოსანი, ვინც კი ჩამოდის საქართველოში, ხვდება. საქართველოს პრეზიდენტი იმის და მიუხედავად, რომ მთავრობა მას პრეზიდენტად არ აღიარებს საერთაშორისო ასე თქვათ გადმოსახედიდან, რჩება უმაღლესი პირი და საქართველოს მთავარ სარდალი, ამიტომ რა თქმა უნდა მასთან შეხვედრა მნიშვნელოვანია. მაგრამ ამას ასევე დამატებითი დატვირთვაც აქვს. საქართველოს პრეზიდენტი არის ის ინსტიტუცია საქართველოში, რომელიც ყველაზე უფრო ინარჩუნებს თანმიმდევრულად პროდასავლურ, როგორც ევროპულ, ასევე ევროატლანტიკურ გზავნილებს და ასევე არის ის, ვინც ღიად და ბევრად უფრო ცალსახად ჭერს მხარს უკრაინას და საუბრობს იმაზე, რომ ის, რაც ხდება უკრაინაში და უკრაინის ომი რეალურად საქართველოს უსაფრთხოებასაც ეხება და ევროპულ უსაფრთხოებას ეხება. ამიტომ ეს არის ის გზავნილები, რომელსაც პრეზიდენტი აჟღერებს, რომელიც აბსოლუტურად ერთ-ერთ შემთხვევა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიდგომ. და კვლავ რომ დაუბრუნდეთ ტურნეს, თქვენ თავად ახსენეთ კონტექსტი და ის, რომ ეს რეგიონული ტურნეა, განსაკუთრებით საინტერესოა სომხეთის კონტექსტში. ნატოს გენერალური მდივანი, თუ სწორად მახსოვს, 12 წელი არ ყოფილა ამ ქვეყანაში. რასმუსენის შემდეგ პირველი ვიზიტია სტოლტენბერგის. სომხეთის ტრაექტორია რას აჩვენებს და ეს საინტერესო ნაბიჯები? ევროპარლამენტის რეზოლუცია მხარდაჭერა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ეს იძლევა გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს თუნდაც შორეულ მომავალში სომხეთისთვის?
მე ვიტყოდი რომ არც თუ ისე შორეულ მომავალში მე არ მგონია რომ ნატოს თემა და ნატოში გაწევრიანება იდგეს სომხეთის დღის წესრიგში, მაგრამ ევროკავშირის თემა დგას ძალიან აქტიურად და რაც მთავარია ევროკავშირის მხრიდანაც მას აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა, ის რეზოლუცია რომელიც მგონი წინა კვირას იყო სტრასბურგში მიიღეს იყო ძალიან ცალსახა გზავნილი. Და მე ვიტყოდი რომ სომხეთს აქვს იმის შანსი რომ სტრაფად მიიღოს კანდიდატის სტატუსი და საკმაოდ სტრაფათაც გახსნას მოლაპარაკებები. ეს არის ძალიან სერიოზული ცვლილება სომხეთის მხრიდან თავისი საგარეო პოლიტიკური კურსის და ზოგადად სახელმწიფო საფრთხოების მიმართ მიდგომის. რეალურად სომხეთი გადმოდის საქართველოს პოზიციაზე, იმიტომ რომ საქართველო ყოველთვის თვლიდა, რომ რუსეთი არის რისკი და იმისთვის, რომ თავი დავიცვათ ამ რისკისგან, გჭირდება ინსტიტუციურ დასავლეთში გაწევრიანება. სომხეთი თვლიდა, რომ თურქული და ასევე სხვადასხვა ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე რუსეთთან ურთიერთობა იყო მისი უსაფრთხოების მთავარი გარანტი და ძალიან კარგად დავინახეთ, რომ ეს ასე არ არის. გარდა ამისა, ყარაბახის საკითხი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა სომხეთის მხრიდან ვერ ვიტყვით, რომ ეს პრობლემა მოგვარდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი აღარ დგას, ამიტომ სომხეთს აქვს ბევრად უფრო თავისუფალია გააკეთოს ის არჩევანი, რომელიც მას სურს. და ამიტომ მე ველი, რომ სომხეთსა და ევროკავშირს შორის ურთიერთობები ძალიან სწრაფად განვითარდება. ეს საქართველოსთვისაც კარგია, მე ვფიქრი, რომ საქართველოს უსაფრთხოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. სომხეთი ამნაბიჯს დგას, ასევე მე ვახსენე ომის საკითხი და ის შიშები, რომელიც სომხეთს აქვს. რა თქმა უნდა, სწორედ აი ამ უსაფრთხოების კუთხიდანაც დგას ამ საკითხს, იმიტომ რომ ამნაბიჯს, იმიტომ რომ ევროკავშირის კანდიდატ ქვეყანაზე თავდასხმა იქნება ბევრად უფრო რთული და ასე ვთქვათ თავდაცვის ერთ-ერთი მექანიზმია. მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გავიმეორო, რეგიონში არა მხოლოდ საქართველოს, არამედ სომხეთის ასე ვთქვათ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე დაყენება ჩვენი უსაფრთხოებისთვის და ჩვენი განვითარებისთვისაც ძალიან კარგია. კი ბატონო, სომხეთი ცდილობს მოკლედ აქტიურად რუსეთისგან დისტანცირებას, თუმცა მოსკოვი ამბობს, რომ რუსეთი არ დატოვებს კავკასიას. ეს საგარეო საქმეთა მინისტრის ლავროვის სიტყვები. აი ბატონო, ნატა, რუსეთში ჩატარებული არჩევნები, შედეგები ალბათ ცხადია, მოსალოდნელიც იყო, ხო, აი რას აჩვენებს ან რეზონანსი როგორია, რა შეიძლება შეცვალოს ამან კიდევ ერთხელ ზოგადად გეოპოლიტიკაში? Ну, არჩევნებს ალბათ ვერ ვუწოდებთ იმას, რაც ჩატარდა. ეს იყო, ასე ვთქვათ, კორონაცია პუტინის, რომელიც ოფიციალურად მაისში გამართება. რამდენიმე მომენტია საინტერესო. 87%. ეს არის ძალიან მაღალი პუტინისთვისაც. მან აირჩია, რომ სჭირდებოდა აი ასეთი დონის, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის, რომ ეს არ არის ლეგიტიმური, მაგრამ ფასადისთვის ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ ქვეყანა არის ომში, მისთვის მნიშვნელოვანი იყო ხალხის აქტიურობა, უფრო ვიდრე ვის მისცემდნენ ხმას, იმიტომ რომ რეალურად გასაგები იყო ვისაც მისცემდნენ ხმას. აქტიურობა, იმიტომ რომ მან ჩათვალა, რომ ეს არის რეალურად პლებისციტი, ეს არის მხარდაჭერა, პატრიოტული, ასე ვთქვათ, ასე მიმდინარეობდა ეს პროპაგანდა, ასე მუშაობდა, რომ ეს არის ყველა რუსეთის მოქალაქის პატრიოტული ვალი, მივიდეს საარჩევნო უნასთან და თავისი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა გამოუცხადოს პუტინს. ყველა მეტოქე, რომელიც შეიძლება ასე თუ ისე რეალური მეტოქე ყოფილიყო, მათ შორის ბოლოს ეს იყო ბატონი ნადიერსტინი, ისიც ჩამოხსნეს და აბსოლუტურად არასერიოზული, ასე ვთქვათ, ფანტომი მეტოქეები დარჩა. დასავლეთის მხრიდან ამ არჩევნებს ლეგიტიმურად ალბათ არავინ არ აღიარებს, მაგრამ საინტერესოა ქვეყნების სიები, ვინც პუტინს გამარჯვება მიუწია. ეს არის მისი, ასე ვთქვათ, დასაყრდენი დღეს საერთაშორისო საზოგადოებრიობაში, მათ შორის არის ჩინეთი. Да, ах, თქვენ ანაკლიის პორტი ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს აი ამ კონსორციუმებს შორის, იმიტომ რომ
ჩინეთ რუსეთის ალიანსი ძლიერდება და რეალურად ძალიან სერიოზულ ანტიდასავლურ ვექტორად ყალიბდება. Და საქართველოს პოზიციონირება ამ მხრივ კიდევ ერთხელ გამოჩნდება, სადაც გავართ ჩვენ აი ამ პატარა ასე ვთქვათ პროექტის ფონზეც. ასევე მიულოცეს ნიკარაგუამ, ვენესუელამ, ბოლივიამ, კუბამ, ჩრდილოეთ კორეამ და ასე შემდეგ. აბა ბოდიში გააგაცყვეთ, უბრალოდ მაყურებელს ვეტყვი, რომ ამაზე გვექნება ფრთლად ძალიან მიმოხილვა რუსეთის ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებზე და ბოლოს ამ საერთაშორისო სურათის აღწერიდან ძალიან კონკრეტულ და ასეთ ლოკალურ კითხვასთან მინდა დაგაბრუნოთ თქვენი გეგმები. გვაინტერესებს 2024 წლის არჩევნებთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა ეს ეროვნულ პოლიტიკას დაუკავშირდეს თქვენი პერსონალური გეგმები. არა, ჯერჯერობით ახავარ ჩათამ ჰაუსში მკვლევარად და გეგმები არ მაქვს. ამ სტატუსის ცვლილებას სხვა მიმართულებით ეროვნულ პოლიტიკასთან მეტად კავშირში ჯერჯერობით არ გეგმავთ. ძალიან დიდი მადლობა, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან დიალოგი, მადლობა სტუმრობისთვის. ნატა საბანაძე იყო ჩვენი სტუმარი, საერთაშორისო ურთიერთობების სამეფო ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი და ის გიორგი გახარიას ფრჩეველია საერთაშორისო საკითხებში.